მოგესალმებით, მომეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი საყვარელი ფაჩუჩები, რომელიც არის 0-დან 3 თვემდე, ესე იგი ახალშობილი ბავშვიდან 3 თვემდე, ასაკის ბავშვამდე. და მინდა გასწავლოთ, ძალიან იოლია. ძალიან ადვილად გიხსნი, თქვენთან ერთად გსო, არაფერს არ ვაკეთებ კამერის მიღმა და ორი საყვარელი ისეთი პატარა ფაჩუჩები მაქვს. Да модит ту гнебо да ту мокцом, то так мы да. А эти енит. Да вицхот да моксуват ერთად. Чемтан ერთად моксуват თქვენც დამწყებისთვის ხსნი, რა თქმა უნდა. Минц საერთოდ არის ის ფაჩუჩების მოксуვა, ისე ხსნი, რომ ვიდეოს დამთავრების შემდეგ ფაჩუჩი მოксуველი ექნება. Асе რომ модит დავიწყოთ. დავიწყოთ, ავიღოთ ესე იგი, მე ძირი უკვე მოგვსოვე, აღარ მოგვსოვ ამის ძირს. და დავიჭიროთ, ესე იგი, ეს დაგჭირდება ესე იგი მარკერი, მაგრატელი, მეტი არაფერი. და ძაფი ავიღოთ. დავიჭიროთ კარგ მხარეს, კარგ მხარეს ჩვენს კერო იყოს. ეს ბოლო ესე იგი ძირს როდესაც მოურჩებით, ხო დაგრჩება თვალი ესე ერთი წალი, ის არ მოუჭრათ. დავიტოვოთ და გადავაბათ ესე იგი მეორე თვალი, ხო, ჭხილი მაქვს ორ ასე იგი ორ ზომამდე. ეს არის ახლა 1.5. 1.9 შეგიძლიათ, ორი ზომა ჭხილით შეგიძლიათ აიღოთ. მეტი უკვე მე მგონი აღარ გამოგადგებათ, არ გამოვალ ამაზე. მოვჭიმოთ ეს თეთრი ძაფი, ნაცრისფერი ძაფი. და ესე იგი გავაკეთოთ, გამოვიტანეთ თვალი. და ორი თვალი გავაკეთოთ ესე აეროვანი 1 2. ეხა რა შევთ? ეხა უნდა ჩავიდეთ. ხედავთ? აი ამ ცოტა ახლოს. აი ამ ეს ქვეშ უნდა გავძვროთ აი. ხედავთ ხო? ესე იგი. ჩავდივართ. თვალს ვიღებთ. ამოგვაკ. ამიღებ თვალს და გამოვაწვრინთ ორივეში. და ყველაში ასე ვაკეთებთ. თვალს ისე ავიღებთ. პირდაპირ ჩავდივარ, თვალი ამოგვაკ. ეს არის ჩვენი მოსამზადებელი. ძირი. ჩავდივართ. ამოგვაკ თვალი. და გვაწვრინთ ორივეში. ჩავდივართ აი კიდე. დავთ. გამოგვაკ თვალი. ვაწვრენთ ორივეში. ჩავალთ. ვაწვრენთ. ასე თქვა, ძირს ფუძეს უქმნით ჩვენს ფაჩუჩს. ესე. შემოვარტყავ წრე, ხა მე აღარ გადავიღებ ამდას. მოგსოვე, შემოვარტყე წრე და ბოლო დამჩა და შემოგიერთით, რომ აგიხსნათ, ანუ ბოლო თვალში შევდი, ბოლო და ბოლო დამწინაში შევდივარ. ესე იგი. აი ასე. და კიდე ერთი თვალი დამჭა გასაკეთებელი. აკაც გამოუხრი. და შევაერთებთ ახლა. აი აქ ჩვენი გადაბმის ადგილი იქნება, ახლა რა განახეთ. აი ჩვენი გადაბმის ადგილი. აი ეს თვალი. და გამოვალთ ეგრევე. Всё. Эх. Ай, нахет როგორი ნავივით წარმოიქმნა. ორ თვალს ავდივართ მაღლა, 1, 2 და შემოვატრიალეთ ქსოვა, მაგრამ სანამ დავიწყებთ ქსოვას. Эхла. Эхла უნდა ავიღოთ ჩვენი მომზებნოთ ჩვენი შუა ადგილი. ანუ დავიჭერთ ესე. ავუყვებით აი ამ შუა ზოლს, ხედავთ აი ამას. გავუყვებით, გავუყვებით, გავუყვებით და ზუსტად შუაში. აი. აი დაახლოებით მაინც აი შუა არის, აი ეს თვალი.
გავუკეთებ მარკერს. შემიმოტრიალებ და მარჯვნივ დავითვლი, როგორც მარკერი სადაც არის, მაგ თვალს არ ვითვლით. დავითვლით 7 თვალს აქეთ. ესე იგი. 1, აი ეს 1 იქნება. ამას არ ვითვლით, სადაც მარკერია. 1, 2, ნაწნავებს ვითვლით. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. აი მე-7 იქნება ეს ადგილი და მარკერს გადმოვანაცვლებთ აქ. ზუსტად დათვალეთ, რომ ჩვენ ცენტრი გავიგოთ, სად გვაქვს. ასე იგი, ვაგრძელებთ ქსოვას. და ეხლა რა შვებით? ჩავდივართ. აი სადაც ვიყავით, წეგან, სადაც შეერთება გავაკეთეთ და უყურეთ. უბრალოდ ნამატის გარეშე ჩავდივართ, თვალი ამოვაკ. ერთი შემდეგი იქნება ორი, ვაი. შემდეგში 3. ანუ ამის თვალს აზრია რა, უბრალოდ გიხსნით. რომ ჩავდივართ, ერთ თვალს ნამატის გარეშე ვაკეთებთ. ნამატი არის აი ესე რომ გავაკეთებთ და ჩავალთ, ასე არ ვაკეთებთ. პირდაპირ ჩავდივართ. სანამ არ მივალთ მარკერამდე. ანუ აი მარკერიდან უკვე 15 თვალს ნამატით მოგვსოთ და ეს უკვე ჩვენი წინა მხარე იქნება, ჩვენი რელიეფის ადგილი იქნება. აი ნაწნავებს შორის შევდივართ, ხედავთ ხო? ნაწნავის ქვემოთ, აი. ნაწნავს არ ვყოფთ, უბრალოდ ქვემოთ შევდივართ. აი ესე. თითო თვალში, თითო თვალი ამოვაკე. მიჭერს ცოტა კამერის ქვეშ ქსოვა და მოვედით, ერთი თვალი გადაგვრჩა და მარკერის მოვხსნით. ვсё, მოვედით, ახლა უკვე ეწევა მარკერი და 15 თვალს გადავითვლით. აი უყურეთ ნამატით. ეს იქნება 1 1 შემდეგი 2 გამოგვაქ ორ თვალში და შემდეგ ეს. შემდეგი იქნება მე-3 2 მე-4 მე-5 ავერეთვალე მე-6 მე-7 მე-8 მე-9 მე-10 მე-11 მე-12 მე-13
მე-14 და ბოლო მე-15. Всё. აი ნახეთ, როგორ აიწია. აქ იყო 1-1 და მე უკვე აიწია. აქ არის 15 თვალი და ახლა ვაგრძელებთ ისევ 1 ნამატის გარეშე ქსოვას ბოლომდე. Ну, მივაერთოთ, როგორც იქით მხარეს. გავაკეთეთ ამის გარეშე. ვაკეთებ, ჩავდივართ უბრალოდ. ამოგვაქვს თვალი და პირდაპირ უყართ. ჩავდივართ. პირდაპირ. სანამ არ მივაქვს არ გადავაბავთ იქამდე. მოგსოვოთ. მოვედი. მეგობრებო და ახლა უნდა გადავაბავთ, ესე იგი, ჩვენი გადაბმის ადგილი არის. აი ეს ადგილი. ჩა. ეს ნაწნავი შევალთ და ეგრევე გამოუყრით. Всё. გადავაბავთ. სინამდვილეში ძალიან ადვილი მოსაქსოვია ეს ჩვენი ფაჩუჩი. ახლა ვიღებთ მარკერს. და მოვცებნოთ ჩვენი აწევის, ანუ ნამატით რო ვიწყებით, სად იყო? 15 თვალი ხო იყო, ესე იგი მეგონია ეს არის. დავთვალოთ ეს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15. ხო. აი ეს მე-15 თვალი არა და არც, ანუ აქედან მეორე. უყურეთ 15 თვალი. ხო, დავთვალეთ იქიდან. ეს ნამატები მორჩა. 1 მეორე, მეორეს უკეთებთ მარკერს. მიხვდებით მე რატოც. Всё, გავაგრძელოთ ახლა ქსოვა მარკერამდე. 2 იმით. იმითა და. ასე ქსოთ ხავით. ხო, აწიოთ 2-ჯერ 1 თვალი, 2 თვალი. უი. 1 თვალი, 2 თვალი აწიეთ და ვაგრძელებთ ჩაულებთ მარკერამდე ქსოვას. ნამატის გარეშე. 1. ой, мне аж чуваши мог дать, хоть он царапеши мчirdeba, ехе метула. 우아드빌레시아 미시 목소와 시르툴레스 아라페리 아 짜무아드겐스 პირველი შეიძლება იყოს პილოტივით მოგსოვოთ და ცოტა ვერ გაიგოთ და მეორე ხო აი წყალივით მითის ეს ჩემთვის მეორე ფაჩუ პირველად მოგსოვა ეს პირველი ფაჩუჩი რომელიც განახეთ და მეორეა ეს რაც მაქვს მოგსოვული საერთოდ ფაჩუჩი ერთი კი მაქვს ჩაწერილი ადრე ვიდეო მაგრამ მაშინ მართლა არაფერი არაფრისაზე არ ვიყავი აი ეს ნაკეთ ქსოვის ერთი ვიდეო მაქვს და აი როგორც ჩინური ეგეთი იყო, მაგრამ ახლა უკვე ყველაფერი ვიცი. ყველაფერი არ ვიცი, ანუ ძირითადები ვიცი და აზმოსული ვარ აზე რას ერთი სიტყვით. და ჩემთვის სიძნელე იყო, ძართული იყო. ასე ვთქვათ. მე მეგონა რომ ვერასოდეს ვერ მოგხსოვდი ჭი იმითი ყაის ნაღით. აი მოვედით უკვე თითქმის მარკერამდე. ერთი თვალი დარჩა და ახლა უნდა ეს თვალი, აი მოვედით მარკერამდე, მოხსნათ მარკერის თვალი, მარკერი თვიდან და უნდა ახლა ორი ერთი თვით დავაპატარაოთ. ანუ შევამციოთ. რა როგორ შეიძლება თქვას კი შევდივართ, გამოგვაქვს თვალი, არც არშობით მეორეში შევდივართ, შემდეგში გამოგვაქვს, ვიღებ თვალს და სამივეში ვაცურებთ. აი ეს არის ჩვენი თვლის მოკლება. აი, ახლა უკვე იწყება ჩემო მეგობრებო რელიეფი და მოემზადოთ ამისთვის. ესეც არაფერს სირთულეს არ წარმოადგენს, ახლა უყურეთ. აი ეს უკვე რელიეფი სადაც იწყება, ხედავთ, ეს არა, აი ეს არა. აი რელიეფი კი არა, ნამატი სადაც იწყება, აი ეს თვალია, ხედავთ რომ განსხვავდება, პატარა იყო ეს და ეს უფრო დიდია. ვიღებთ თვალს, არ არის რთული, არ შეგეშინდეთ. შევდივართ აი ამ თვალში, აი ეს. თვალს ვიღებთ, გამოგვაქვს.
აი ხედავ ჭხირზე უკვე 3 თვალია. 3, ხო, 3 თვალია. ორში გავაცურებით. გავაცურეთ ორში. ავიღეთ თვალს და გავალთ. Всё, ეს ჩვენი წაიმოდით როგორც ის როგორ არის, წაღმა უკუღმის სტილი ვით არის. ეხლა ავიღებთ, ეხლა უკუღმა მოგსოვოთ. შევდივართ ქვემოდან შემოვდივართ. აი ეს ხომ მოიქსოვა ეს ერთი. ეხლა შემდეგი ეს არის, ხო? ავიღეთ თვალი, შემოვედით უკნიდან. არ არის თური. გავედით. თვალი ავიღეთ, გამოვიტანეთ. აი, არ გამექცეს თავარია. გამოვიტანეთ. და იგივე ორში გავწურებით. და ავიღებ თვალს და დანარჩენ ორში გამოვაწვრინთ. აი, ცოტა ცაფის გამო. ცოტა რაღაცა. იგივე, ეხლა ისევ იგივე. წარმოუყვო, ასე დავარქვათ. ავიღეთ თვალი, შევძვერით წინიდან. ეს უნდა გავაკეთოთ მხოლოდ 15 თვალზე. აი ამას ვაკეთებთ ახლა ჩვენ. აი ამას, აი ამ ნაქსოს. გამოვწერით. აჰა. ესე იგი, პირველი იყო, მეორე, მესამე. ავიღეთ თვალი, შემოვედით უკნიდან. თვალი გავიტანეთ. ავიღეთ, ორში გამოვაწვრინეთ და კიდე ორში. ეს ჩვენი მეოთხე. ეხლა წინიდან შევძვერით, გამოვიტანეთ ორი თვალი, კიდე ორი. მეხუთე. ავიღეთ თვალი, გამოვედით უკნიდან, გამოვატარეთ. მეექვსე. არ არის რთული. ხელი მიგაჩვევოთ. შევედით, ეხლა იქნება უკანა, ხო? მეექვსე. მეცა ვერ გავიგე რომელი ქენი. ხო. მეცა. მე მგონი უკანა გავაკეთე უკვე, ხო? მეექვსე გავაკეთე, ხო, ახლა მეშვიდეა. მეშვიდე. ახლა მერვე. მომცარი თვალით მიხვდებით, მაგრამ პირველად მაინც დაითვალეთ. მერვე. მეცხრე. აღმა უკუღმა იქსოვება. მეცხრე. მეათე. მეთერთმეტე. ეხლა იქნება მეთორმეტე. მედია ჩანს, რასაც გსო. ეს მეთორმეტე იყო, ხო? მეცამეტე. თუ არა და მივხვდები ახლა. ხო, 14, 15 ნამჩა. უკანა. და თუ დაამთავრებთ თქვენს აი ესეთნაირად წინიდან, ესე იგი, ყველაფერი სწორად მოგხსოვეთ, მე 15 ესე მთავრდება. 15. ეხლა აქაც უნდა მოვაკლოთ ის ორი თვალი. ანუ ეს არა, სადაც გაყრილი გვაქვს 1, 2, ესე იგი, შევდივართ ამაში, გამოგვაქ. მეორედანაც გამოგვაქ. და სამივეში უყრე. იცი? აი ეს. Всё, მოვაკეთეთ ეგეთ ეს თვალი. ხა მაგძელებ ჩაუბრებრი. ერთი თვლით ხსოვას ნამატის გარეშე. შევდივართ, გამოგვაქ. აი, მართლა არ არის თული. თუ მომყვებით, მიხვდებით. მეორე წრეც იგივეა, მესამეც უკვე პირველი წრე შეიძლება გაგიჭერდეთ, მეორე, მესამე, მეოთხე უკვე საერთოდ წყალი ვიწავა. არ დანებდეთ და არ თქვათ, რომ აი მე ამას ვერ გავაკეთებ. ყველაფერსაც გააკეთებთ. ესე იგი, ყველა ჯერზე ვაკლებთ ერთ თვალს,
ანუ ორს გადავითვლით რელიეფისაკეთ, მოვაკლებთ, რელიეფს მოგვსოთ. მოვაკლებთ, რელიეფს მოგვსოთ. ანუ მეხვით ხო, იგივე უნდა გავაკეთოთ. ხუთ რიგში, ანუ ეს იყო პირველი რიგი. ოთხჯერ კიდე უნდა გავაკეთოთ, იგივე წრე უნდა დავაკეთოთ. ჩანს ხოლმე, იმაზე დარდო, ჩანს თუ არ ჩანს. და აი ხა უკვე გადავაბათ, აი აქ არის ჩვენი გადაგმის წერტილი. Всё. ავდივართ კიდე 1 2 და ვაგრძელებთ იგივეს. განახებთ მე ახლა და მე უკვე დანარჩენი რიგები თქვენ თვითონ მოხსოვეთ. იგივე გრძელდება. ესე იგი, მარკერს კიდე დავამაგრებთ. ესე იგი, ეს არის ჩვენი რელიეფი, ხო? ეს არის ჩვენი რელიეფი. 1 ესე იგი ჩანს. ესე იგი, რელიეფი არის ეს. 1 2. აი, დავამაგრებ მარკერს. ესე იგი, ერთხელ მანქანამდე უნდა მოგვსულო. მე როგორ თქვა, მიგეჩვევათ. უნდა მარკერი აღარ დაგჭირდებათ. მოვედით მარკერამდე, მოხსენით მარკერი, შევდივართ, ვიღებთ თვალს, შევდივართ, შემდეგში ვიღებთ თვალს. და ერთი წაფი გა. ესე იგი, ეს კიდევ მოვაკერე თვალი და იწება ისევ რელიეფი ავიღებთ, შევცრებით, ეს უკვე მეორე რიგის არის, ხო, თორცდები. რელიეფი. ამერე ავიღეთ, შემოვწერით. ძა. გავწერით. და 15 თვალს ასე მოგვსოთ. რელიეფს. მოვიდეთ აქამდე. დამთავრდა ესე იგი მეორე რიგი. ეს რელიეფი. ისე ვაქვართ და ისე ვაკლებთ თვალებს. აქ არ ჩავდივართ, აქ ჩავდივართ. ამოგვაქ ერთი თვალი. მეორეში ჩავდივართ და სამივეში უყრით ერთდროულად. Всё, მოვდივართ აქამდე. ეს იქნება ჩვენი მეორე რიგის დასასრული და კიდევ ორი რიგი გავაკეთოთ ამნაირი. ორჯერ შემოვარტყოთ წრე, ორჯერვე დავაკლოთ თვლები ყველა ორივე მხარეს და ორჯერვე მოგვსოთ რელიეფი. იგივე გავემეოროთ ზუსტად ორჯერ.